Daha ukarı, daha ukarı çetin. Daha sıkıntı. Tamam, bakarım.
ჩვენი ხარმა ეს აფელო რო ნატრავალია ნატრავალია Thank you.
აბატ რევანდელ ბედნიერებას გავუმოძოს ხალხო ამოჯახში ბედნიერება ყოფილიყო ინჟინერ გასულიყო როგორც ამოჯახში ისევე საიდან არ შემოდივართ იმ ოჯახში არასწორად არის ეს ბედნიერება იხარე წერო მოკ Gamıştı onu. Abi. Abi.
ბოლო ბოლო ხიზანი უორზეა კაცო ფული მივეჭი და მაინც უორზე იყო ენაბა ეგარა არა ამო მე ხო ავტომატილაშა Ну, что, ты что? Ай, ну, что, ты что? Ну, что, ты что?
Come on.
ძალიან დაძაბული. Thank you.
Dago botala ვერ გავიგე სოფლელი ხარ შემსავიდა ბოტალად მოიყუდე ამაში კალაკელები ხوارა ვარ ლაშა ლაშა ნახე ერთ Давай, давай.
Gigas mi ha tocado. Gigas mi ha tocado.